Simon Didi დაიბადა 1537 წელს თბილისში, ისნის სასახლეში. Мама Луарсап პირველი ბაგრატიონი იყო ქართლის მეფე 1527-1546 წლებში. Симон პირველი ფაქტიურად ომებში იზრდებოდა. Адреული ასაკიდან სწავლობდა მშვილდოსნობას, ცხენოსნობას, ხმლისა და სხვა იარაღების უბადლოფლობას, ცეცხლსასროლი იარაღისა და артиллерииის გამოყენებას და მართვას. 1546 წელს ლუარსაბ პირველის გარისის ბრძოლაში დაღუპვის შემდეგ 19 წლის სიმონი სვეტიცხოველში ქართლის მეფედ ეკურთხა. Симон მეფემ 1546 წელს ჩაიბარა ერთადერთი ქართული სამეფო, რომელიც არ ცნობდა 1455 წლის ამასიის ზავის პირობებს, რომლის თანახმადაც ოსმალეთს ერგო დასავლეთ საქართველო და ტაო-კლარჯეთი, ირანს აღმოსავლეთ საქართველო და ჯავახეთი. უნგრეთიდან ეთიოპიამდე და მაროკოდან სპარსეთის ყურემდე გადაჭიმული ოსმალეთის იმპერია მე-16 საუკუნის უძლიერესი სახმელეთო სახელმწიფო იყო. მის ექსპანსიას აღმოსავლეთით გაჭირვებით აკავებდა დასუსტებული შიიტური ირანი. 1546-1569 წლებში სიმონ მეფეს ირანელთა შემოსევების მოგერიება უხდებოდა. მან სამ დიდ ბრძოლაში გაიმარჯვა. 1546 წელს ფარცხისთან, 1567 წელს დიღომთან, 1569 წელს სამადლოსთან, 1561 წელს ციხედითთან დამარცხდა. წარმოებული ომების შედეგად სიმონ პირველმა თითქმის სრულად გაწმინდა ქართლი ყიზილბაშთაგან. 1569 წელს ფარცხისთან სიმონი ღალატის წყალობით ტყვედ ჩავარდა. 1569 წლიდან 1568 წლამდე ასასინთა ისტორიულ დედაქალაქ ალამუტის ციხეში იყო გამოკეტილი. 1576 წელს ირანის ტახტზე ავიდა ბრმა შაჰ ხუდაბანდა, რომლის დედა შალიკაშვილის ქალი იყო და ფაქტიურად მართავდა ქვეყანას. ამ პერიოდში განსაკუთრებით გაძლიერდა ოსმალეთის იმპერია, რომელმაც ხელთ იგდო მთელი კავკასია და ჩრდილოეთ ირანი. ირანის კატასტროფისაგან გადარჩენა მხოლოდ ძლიერ წინამძღოლს შეეძლო. დედა დედოფალ შალიკაშვილის გადაწყვეტილებით სიმონი გაათავისუფლეს ტყვეობიდან. მიანიჭეს ირანის სპასალარის წოდება, ქართლის ქრისტიან მეფედ აღიარეს და 5000 კაციანი რაზმით და ზარბაზნებით საქართველოში გამოისტუმრეს. დაიწყო სიმონ მეფის 20-წლიანი ომი ოსმალთა მსოფლიო ისლამური იმპერიის წინააღმდეგ. 1578 წლიდან 1587 წლამდე სიმონმა არაერთი ბრძოლა აწარმოა ოსმალებთან. სრულად გაწმინდა ქართლი უცხოტომელთაგან. მხოლოდ ნარიყალაში დარჩა თურქული გარნიზონი. შეკრა კავშირი კახეთთან, ჩრდილო კავკასიასთან, გაიმარჯვა მუხრანთან და ლოჩინთან. შეიერთა მესხეთი და 1583 წელს გაათავისუფლა თბილისი. 1587 წელს სიმონი დამარცხდა ოსმალებთან ბრძოლაში და იძულებული გახდა ხარკი ეხადა მათთვის. თავის მხრივ ოსმალეთმა სიმონი ქრისტიან მეფედ აღიარა. სიმონ მეფემ შეკრა ანტიოსმალური ალიანსი რომის პაპთან, ესპანეთთან და გერმანიის იმპერიასთან. 1586 წელს გერმანელები სასტიკად დამარცხდნენ ოსმალეთთან უნგრეთში და კოალიცია დაიშალა. სიმონმა კვლავ მარტო გააგრძელა ბრძოლა იმპერიასთან. 1599 წელს მეხუთე სერასკირი ჯაფარ ფაშა შემოვიდა საქართველოში. სიმონი ემზადებოდა გენერალური ბრძოლისათვის. გამაგრებული ჰქონდა შიდა ქართლი და თბილისის მისადგომები. მაგრამ ბრმა შემთხვევისა და ღალატის შედეგად სიმონი ოსმალთა ტყვეობაში აღმოჩნდა. სულთნის ბრძანებით ატლანტიკის ოკეანიდან ინდოეთის ოკეანემდე ოსმალეთის იმპერია სამი დღე ზეიმობდა სიმონის დატყვევებას. 1611 წელს სიმონ მეფე ტყვეობაში გარდაიცვალა. მისი ცხედარი სვეტიცხოველშია დაკრძალული, მამის, ლუარსაბ პირველის გვერდით. სიმონის თავგანწირვა სტყვილად არ ჩაულია. 1609 წელს, მაშინ როდესაც ის ჯერ კიდევ ტყვედ იმყოფებოდა, ქართულმა მხედრობამ სიმონის შვილიშვილის, ლუარსაბ მეორისა და გიორგი სააკაძის სარდლობით პირწმინდად გაანადგურა ყირიმელ თათართა 40,000-იანი არმია. 1724 წლამდე, ანუ საუკუნეზე მეტი, ოსმალს ფეხი აღარ დაუდგამს ქართლში.